დაბათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მოუწოდებს მოსახლეობას გრიპის საწინააღმდეგო აცრები დროულად ჩაიტარონ. ცენტრში განმარტავენ, რომ ვაქცინა არის გრიპის საწინააღმდეგო პრევენციის ყველაზე ეფექტური საშუალება და მისი გაკეთება რეკომენდირებულია ოქტომბრის თვიდან. ასევე ცენტრში განმარტეს, რომ გრიპის ვირუსი ჯერ საქართველოში დაფიქსირებული არაა, თუმცა მსგავსი ვირუსები უკვე ფიქსირდება. სახელმწიფო გრიპის აცრებს რისკ ჯგუფებისთვის უფასოდ გააკეთებს, ესენია 18 წლამდე ასაკის დიაბეტის მქონე პირები, დიალიზე მყოფები, ჰეპატიტის მქონე პირები, პენსიონერები, სოციალურად დაუცველი ცოლები და სრულის შემთხვევაში ორცულები. ასევე აცრები უფასო იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ჯანდაცვის სამინისტროს 2017-2018 წლის გრიპის სეზონისთვის უკვე შეძენილი აქვს 27000 ერთეული აცრა. სახელმწიფო უზრუნველყოფს გარკვეული რისკ ჯგუფების აცრებს. ეს გახლავს ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ დამტკიცებული რეკომენდაციების მიხედვით. პირველ რიგში ჩვენი კოლეგები, ანუ სამედიცინო დარგის მუშაკები, ბავშვები 65 წლის ზემოთ ასაკის ადამიანები, ასევე ქრონიკული დაავადებებით ავადმყოფები, ორსულები.